საქართველოს პარლამენტმა 2014 წლის 5 თებერვალს საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში შეტანილი ცვლილებებით ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარების შემდგომ თანამდებობიდან გათავისუფლებულად გამოაცხადა ადგილობრივი თვითმმართველობის ყველა მოხელი, ანუ გამგეობებში, მერიებში, საკრებულოს აპარატში დასაქმებული ყველა ადამიანი, მას შემდეგ რაც ჩატარდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ჩაითვლება თანამდებობიდან გათავისუფლებულად და მათ მოუწევთ კონკურსის წესით თავიდან თანამდებობების დასაკავებლად კონკურსის გავლა. აღნიშნული გადაწყვეტილება ერთმნიშვნელოვნად ძალიან უხეშად არღვევს ადამიანის კონსტიტუციითა და საერთაშორისო ხელშეკრულებებით გარანტირებულ შრომის უფლებებს, ვინაიდან თუკი ადამიანი თავისი კვალიფიკაციით და თავისი მუშაობის წესით შეესაბამება დაკავებულ თანამდებობას, მისი გათავისუფლების არანაირი საფუძველი არ არსებობს, ხოლო კანონით ადამიანის თანამდებობიდან გათავისუფლებულად გამოცხადება ამ ფუნდამენტური შრომის უფლების ფაქტიურად გაუქმებას ნიშნავს. არ თქვა რომ თავიდან უნდა დავიწყო. თავიდან თქვა თუ რა? ეს არის კი ბატონო. მათ შორის ბატონმა ნარმანიამ მინისტრმა, რომელიც მათ შორის მერობის კანდიდატი არის, განაცხადა, რომ იგეგმება ადგილობრივი თვითმმართველობის მოხელეების სერტიფიცირება. სამწუხაროდ ეს საჯარო სამსახურის შესახებ კანონმდებლობის უბრალოდ არ ცოდნაა, ვინაიდან სერტიფიცირებას, როგორც ასე საჯარო სამსახურის შესახებ კანონი არ ითვალისწინებს. საჯარო სამსახურის შესახებ კანონით მოხელე შესაძლებელია ჩაუტარდეს ატესტაცია და ეს ნორმალური პროცედურა იქნებოდა. ატესტაცია განგიმარტავთ, რომ ნიშნავს ადამიანის კვალიფიკაციის შემოწმებას, ხოლო რაც შეეხება კონკურსს, რომელსაც ისინი აცხადებენ, კონკურსი ერთმნიშვნელოვნად ნიშნავს, რომ დასაქმებული ადამიანი არის გათავისუფლებული და მან თავიდან უნდა ეცადოს, რომ მის მიერ უკვე ერთხელ დაკავებული თანამდებობა ხელმეორედ დაიკავოს. აღნიშნული არის სწორედ ძალიან უხეში დარღვევა შრომის უფლებების, ვინაიდან თუკი ვისაუბრებთ ატესტაციაზე, ანუ დასაქმებული ადამიანის კვალიფიკაციის შემოწმებაზე, ეს იქნებოდა ნორმალური და კანონის შესაბამისი პროცედურა, ხოლო როდესაც საუბრობთ, რომ თანამდებობაზე მყოფი მოხელე ითვლება გათავისუფლებულად და მან თავიდან უნდა სცადოს, რომ მის მიერ დაკავებული თანამდებობა დაიკავოს, ეს რა თქმა უნდა არის აბსურდი და აბსოლუტურად ადამიანის შრომის უფლების უგულებელყოფა და გაუქმება. მიზანი არის ერთი, დიდი ალბათობით მათ უარი თქვეს ატესტაციაზე, ვინაიდან მათ იციან, რომ დღესდღეობით განსაკუთრებით თბილისის მერიაში და თვითმმართველობაში ზოგადად დასაქმებული არის ძალიან კვალიფიციური კადრები, შესაბამისად მათ ატესტაციით ან სხვა საფუძვლით ამ კადრების თანამდებობიდან გათავისუფლება გაუჭირდებოდათ, სწორედ ამიტომ ისინი წავიდნენ ამ უპრეცედენტოდ გაუგონა, ასე ვთქვათ, თვითნებობაზე, გამოაცხადეს ეს ადამიანები უმუშევრებად და სწორედ ვინც თვითონ სურთ და ვისაც თვითონ ჩათვლიან საჭიროდ, რომ იმუშაონ თვითმმართველობებში დაასაქმებენ იმ ადამიანებს. რაც შეეხება ბიუჯეტის საკითხს, გუშინ დიახ. როგორც იცით, 21 თებერვალს გაიმართა საკრებულოს სხდომა, სადაც განხილულ იქნა მხოლოდ ქუჩებისთვის სახელების დარქმევის საკითხი, როდესაც ბატონ ირაკლის კითხეს რატომ არ განიხილა მან თბილისის ბიუჯეტი, მან სრული სერიოზულობით სამწუხაროდ გასცა პასუხი, რომ თბილისის მერიას ბიუჯეტი არ შემოუტანია და რაზე უნდა გვემსჯელაო.
უბრალოდ ღიმილის მომგვრელია, ალბათ ის თulis რომ ჩვენ ყოველ დღე, ყველა სამუშაო დღეს უნდა ვაგზავნიდეთ თითო წერილს დანართით ბიუჯეტით, რომ მან ამ საკითხზე იმჟელოს. რაც შეეხება ფედერალურ, ასე ვთქვათ, რაც შეეხება მთავრობას და კოალიციურ მთავრობას, როგორც ის ამას უწოდებს, ჩვენი შეთავაზება ძალიან მარტივი და ძალიან ნათელია. პირველ რიგში ბიუჯეტთან მიმართებაში დაწეროს ბატონმა ირაკლიმ ისეთი ბიუჯეტი, როგორიცაც ის მხარს დაუჭერდა და თუ კი ეს აღმოჩნდება გონივრული და ნორმალური ბიუჯეტი, ჩვენ მას რა თქმა უნდა მხარს დაუჭერთ და ამით საბიუჯეტო პრობლემა გადაწყდება. ბიუჯეტის დამტკიცების შემდეგ თავად ბატონმა ირაკლიმ კეთილინებოს დატოვოს თანამდებობა და თბილისის მთავრობის ყველა წევრი თანამდებობის დატოვებისთვის არის მზად, შესაბამისად გაჩნდება საფუძველი, რომ შეიქმნას კოალიციური და მთავრობა, რომელიც თქვათ საკრებულოსთან კონსულტაციის გზით დაინიშნება. ანუ ჩვენ რა თქმა უნდა მათ წინადადებას არ უარყოფთ, უბრალოდ იმისათვის რომ არ შეიქმნას ქალაქში კრიზისი, იმისათვის რომ უბიუჯეტობას არ დაერთოს კრიზისი თბილისის მერიაში, ჩვენი შეთავაზება არის რომ დაამტკიცონ ბიუჯეტი, დატოვონ თავად თანამდებობები დარჩენ საკრებულოს წევრებად, მაშინ როდესაც თბილისის მთავრობის წევრები დატოვებენ თბილისის მერიას, აღარ იმუშავებენ იქ და შემდგომ კონსულტაციის გზით შეირჩენ მთავრობის წევრები. რაც შეეხება სოციალურ შეღავათებს და საბიუჯეტო პროგრამებს, ამაზე საკრებულოს უმრავლესობა რაღაც უცნაური თვითკმაყოფილებით აცხადებს ხოლმე, რომ არანაირი პრობლემა დაფინანსებაში არ არის. ჯერჯერობით დიახაც ჩვენ ვახერხებთ, რომ მინიმალურ დონეზე ყველა საბიუჯეტო პროექტი განხორციელდეს, თუმცა უბიუჯეტობა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვეძლო გაცილებით მეტი დაგვეფინანსებინა ამ ადამიანებისთვის, გაცილებით მეტი ოპერაცია დაგვეფინანსებინა, გაცილებით მეტი სოციალური შემწეობა გაგვეწია, გაცილებით მეტი ამხანაგობის პროექტი დაგვეფინანსებინა და ასე შემდეგ. რაც შეეხება კონკრეტულად კომუნალურ ვაუჩერის დარიგებას არ აქვს პრობლემა სწორედ იმის ხარჯზე, რომ ჩვენ სამწუხაროდ გვიწევს სხვა სოციალური პროგრამების შემცირებული ოდენობით დაფინანსება, მათ შორის სოციალური დახმარებების, მედიკამენტების თუ მკურნალობის ხარჯების გაწევა. შესაბამისად, მანამ სანამ არ დამტკიცდება ბიუჯეტი, სამწუხაროდ ჩვენ შეგვეძლება გაცილებით ნაკლები პროგრამების და პროექტების დაფინანსება, ვიდრე ეს შესაძლებელი იქნებოდა ბიუჯეტის არსებობის შემთხვევაში. პლუს 150 ლარი ეს ამის დაფინანსება იწყება სააღდგომოდ აპრილის თვეში, პირველი 50 ლარის ჩარიცხვა, ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ შევძლებთ ამის დაფინანსებას, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ერთი პროექტის დაფინანსება ხორციელდება სხვა პროექტის შემცირების ხარჯზე, ამიტომ კომუნალური ვაუჩერის ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეწყობა არის და განსაკუთრებით ეს სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის, ამიტომ ეს ჩვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული პროექტია. ვეცდებით ყველანაირად დავაფინანსოთ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს თუ ასე იქნება, ეს იქნება სხვა სოციალური პროექტების შემცირების ხარჯზე და ეს არ იქნება კარგი და სწორი გადაწყვეტილება.